მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ოქროს ხორბალი, ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერ მომავალს, თქვენს ბედნიერ დღეებს, რომელიც ძალიან ჩქარა მოდის თქვენს ცხოვრებაში, მოიჩქარეს ფაქტიურად. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, მინდა ჩემი ერთი ორი სიტყვა მივმართო იმ ადამიანებს, რომლებიც თავს ვერ იკავებენ და აუცილებლად ცუდი კომენტარი უნდა დამიწერონ, ასე ვთქვათ, და ეს არის მათი კულტურის გამოვლინება. და მოდით ახლა იმ ადამიანებისთვის მინდა პატარა პროგნოზი, ასე ვთქვათ, გაჩვენოთ თქვენ, ჩავწერო და შემდეგ განაგზოთ ჩვენი ტარო საჯარო გაშლა იმ თემაზე, რაც გითხარით დასაწყისში. ესე იგი, აგრესიული ადამიანებისთვის, რომლებიც ერთი ორი კომენტარი იყო, ძალიან არ მომეწონა, ეს იყო ნამდვილი, აი იმ პიროვნების სულის გამოვლინება. ამ პიროვნებას აშკარად აქვს პრობლემა ცხოვრებაში და მან, ასე ვთქვათ, გადმოანთხია აქ ჩემს არხზე ჩემი მისამართით ეს თავისი აგრესია. აგრესია საერთოდ ეს არის სისუსტის გამოვლინება, როცა ადამიანი არის სუსტი და ის თავისი აგრესიით ნიღბავს აი ამ სისუსტეს გესმით, რომ ის არის უნიათო, რომ ის არის უმაქნისი, რომ ის არის, ასე ვთქვათ, ცხოვრების მუწუკი. მაპატიეთ ასეთი შეფასებისთვის, მაგრამ სხვანაირად ჩემს გონებაში, ჩემი შეხედულებით, აი ასეთია ეს ადამიანი, ჩემი თვალით დანახული. ადამიანი, რომელიც არ მიცნობს, ის მიყურებს და ილანძღება ძალიან ისეთი უძმაწური სიტყვებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მყისიერად დავბლოკე ეს ადამიანი და გადავეცი კიდევაც YouTube-ის ადმინისტრაციას, რომ მოახდინონ მისი იდენტიფიცირება. ასე რომ განვაგზოთ ჩვენ კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია, ასე ვთქვათ, აგრესიული ადამიანების ინფორმაცია, უფრო სწორად პროგნოზი. შევეკითხოთ ტაროს, როგორ ხედავს ამ ადამიანებს, რომლებიც თავს ვერ იკავებენ და აი აქ თავიანთ ნეგატიურ ენერგიებს აფქვევენ, იმიტომ რომ მათ უბრალოდ კეთილი პოზიტიური ენერგიების დეფიციტი აქვთ, სერიოზული დეფიციტი. ვნახოთ ასეთი აგრესიული ადამიანებისთვის რამდენიმე არკანი. ეს ადამიანი არის დამოკიდებული ან სასმელზე, ან მოსაწევზე. ადამიანი, რომელიც არის აბსოლუტურად ამოვარდნილი კალაპოტიდან, აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, ძალიან ბრიყვი, უნიათო, არაფრის გამკეთებელი კი არა, და როგორ გითხრათ, აი შნორო არა აქვს ადამიანს, შნორო თავისი თავი გაიტანოს გესმით. ადამიანი, რომელიც ელოდება ფინანსებს დიდი მოლოდინით, მაგრამ არ ჩანს ეს ფინანსები, თუმცა ადრე იყო, ადრე ჰქონდა შემოსავალი. ეხლა მაინტერესებს მე ორაკული როგორ ხედავს აი ამ კონკრეტულ აგრესიულ ადამიანებს, რომლებმაც გადმოანთხეს, ასე ვთქვათ, თავიანთი აგრესიული ნეგატიური ენერგიები რამდენიმე კომენტარში. რაც რა თქმა უნდა, რო გითხრათ რომ მისიამონა, ეს ტყუილი იქნება, არ მომეწონა რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ ერთი კონკრეტული აგრესიული ადამიანები როგორ ჩანან ორაკულის თვალით. ნახოთ, ვინ არიან ესენი, როგორი ადამიანები არიან და რა ელით. ბუმერანგის პრინციპით, რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც აი ასე საჯაროდ სრულიად უცხო ქალბატონს ესე სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებს, ის არ ამგონია გაწონასწორებული იყოს და მას აქვს რაღაცა სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემები, ხო? რა ბუმერანგი ელოდებათ ამ ადამიანებს? ნახოთ, ბუმერანგი ეს მათთვის იქნება როგორც გამოსასწორებელი, ასე ვთქვათ, განსაცდელი გამოცდა და ასე შემდეგ. შეიძლება ეს გამოვლინდეს ავადმყოფობით, შეიძლება ეს გამოვლინდეს ფინანსური კრახით, შეიძლება მათგან წავიდეს ცოლი, საყვარელი ადამიანი, დარჩნენ მარტო. ეს ყველა განსაცდელი, ხო, მათთვის იქნება, ასე ვთქვათ, დამაფიქრებელი. რატომ ხდება ეს ყველაფერი ჩემს თავს? პრობლემა ხომ არ არის ჩემში, გესმით?
ისეთი პრობლემები და ისეთი განსაცდელები შეიძლება წარმოიშვათ ამ ადამიანებს ცხოვრებაში, რომელიც აი შეჯანჯღარებს ამ ადგესმით. საერთოდ არ არის საჭირო ასეთი ადამიანების მიმართ ანგარიშწორება, შურისძიება და ასე შემდეგ. სამყარო ყველას გადაუხდის სათითაოდ, ყველას. ჩვენ კი მხოლოდ უნდა ვილოცოთ მათვის, ღმერთმა შეუნდოთ. ვნახოთ აბა ამ ადამიანებს, რომლებიც ასე აგრესიულ ტონალობაზე არიან დღეს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. როგორ ხედავს. კეთილი და ბოროტი ძალების შერკინება ჩანს აქ. კი ბატონო, ბოროტი ძალა, რომელიც არის დასამარცხებელი, კეთილ ძალას უჭირს ცოტა. და ცოტა იყოს დაზიანებულიც არის. ადამიანში არის როგორც კეთილი, ასევე ბოროტი ძალები. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, რომელ ძალას უფრო განვავითარებთ, რომელ ძალასაც ვკვებავთ, აი ეს ძლიერდება. სიკეთეს გამოკვებავ, სიკეთე გაძლიერდება. ბოროტებას გამოკვებავ, ბოროტება გაძლიერდება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელ ძალას, რომელ ძალაზე ზრუნავს, რომელ ძალაზე ზრუნავთ, ბოროტებაზე თუ სიკეთეზე, აი ის ძალა გაძლიერდება თქვენში. ხო, ნახოთ ახლა, აი აქ ჩახართ თქვენ შებორკილი, ასე ვთქვათ, ბორკილები გაქვთ, ხელფეხი რაღაც ისეთი შეკრული გაქვთ. Ну, ак калбатония, მაგრამ ეს мамаკაცედაც ითქმის. ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად უყურებს თავის ცხოვრებას, თითქოს кошмарშია. მას არ უნდა არავითარი სიკეთე, რომ სიკეთილი ნაბიჯები გადადგას, ну, რაღაცა კეთილი საქმე წამოიწყოს, თითქოს ემორჩილება ამ სიტუაციას, თუმცა მას შეუძლია რომ გაინთავისუფლოს თავი ამ მდგომარეობიდან. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აქვს ნება, ამისი აქვს ნებისყოფა, უბრალოდ ნებისყოფა აქვს. არ აქვს ამ ადამიანს ამისი ნებისყოფა. არც საკუთარი თავის შეწუხება არ უნდა. თუმცა ფარველი ანგელოზი რა თქმა უნდა ყავს, ისე როგორც ყველა ადამიანს ყავს ფარველი ანგელოზი. აი ეს ადამიანი არის დამოკიდებული აი ასეთ ნივთიერებებს, ეს არის მანდრაგორას ფესვი, რომელიც უდიდგანვე გამოიყენება ალქიმიაში, როგორც ფსიქოტროპული საშუალება. ამ ფესვის ნაყენისგან, ну, აკეთებენ რაღაც ნაყენს და ნაყენს რომ დალევენ, ხო, შემდეგ რაღაც ისეთი ჰალუცინაციები ემართებათ. ნარკოტიკული ჯგუფის არის. ეს ადამიანები, ну, ძირითად შემთხვევაში, ვიზედაც მე ვსაუბრობ, აგრესია, ვინც გადმოაფრქვია აი ამ დილით ჩემს არხზე, ძირითადად იმყოფებიან უფრო აი ამ რაღაცა ნარკოტიკული ზეგავლენის ქვეშ, ან მოსაწევი, ან ალკოჰოლი, მოკლედ რაც აბუროებს გონებას. ვნახოთ მათი მომავალი. ამ ადამიანების მომავალი ვნახოთ. მომავალი. Ну, ადამიანი, რომელიც მიუხედავად თავისი ასაკისა, არის ჯერ ერთი შეუმდგარი, არის ძალიან მაპატიეთ, მაგრამ ფეხებზე მკიდია, არასერიოზული. ის ვიღაცის კისერზე ცხოვრობს, მაგრამ როდემდე ეყოფა ეს, ხო? როდემდე. მას არ მოსწონს ჩემი არხი. და აბა ვნახოთ, როგორ არის განწყობილი ჩემს მიმართ. ჩემს მიმართ ეს არის პატარა ჭინკა, ნახეთ. პატარა ჭინკა, რომელსაც აი ეს ქალბატონი ძალიან ისე გამეტებით ცემს საჯდომზე. დიახაც, ამას მიხედავენ YouTube-ის ადმინისტრაციიდან ძალიან კარგად, აი ამ ჭინკას, რომელი ჭინკაც არის აი ამ ადამიანების სულში. დანარჩენს უკვე არაფერს აღარ ვიტყვი. შემდეგ განვაგრძოთ ახლა. განვაგრძოთ საჯარო გაშლა თქვენს ბედნიერ დღეებზე, რომელიც თქვენ გელოდებათ, რისთვის უნდა იყოს მზად. მომავალი დღეები თქვენთვის, ბედნიერი მომავალი დღეები. თქვენი ბედნიერი მომავალი დღეები რისთვისაც უნდა იყოს მზად. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი.
თქვენ აქ ჩანხართ როგორც ძალიან ისეთი დაფიქრებული, გასერიოზულებული და ფიქრობთ რომ არაფერი არ იქნება? როგორ არ იქნება? სიკეთეც იქნება და ყველაფერი. გამონათების გზაზე გიხართ შემოკარგო. აი ეს ხართ თქვენ. ცოტა რაღაც დაფიქრებული და განერვიულებული. დამშვიდით, გაწონასწორდით, ყველაფერი კარგად იქნება. სამყარო თქვენს მხარეს არის. ნახეთ. აგრეთვე გამოჩნდება ადამიანი, რომელიც თქვენ გადაგიყვანთ სამშვიდობოს. დაგეხმარებათ, რომ თქვენ ცხოვრებაში ყველაფერი დამშვიდდეს, დაწყნარდეს და თქვენ მოიპოვოთ ჰარმონია, სულიერი ჰარმონია. თქვენ როგორც ბავშვი ისე ჩანხართ და აი ეს კი ეს ადამიანი, როგორც აი ხელს ჩაკიდებთ და ისე გადაგიყვანთ მდინარის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე, მეორე მშვიდობიან ნაპირზე. აბა როგორ იგრძნობთ თავს იმ მეორე ნაპირზე, ნახოთ რა ხდება მდინარის მეორე ნაპირზე. სადაც მეტი სიმშვიდია და ჰარმონია. ნახოთ. ნახოთ რა ხდება მდინარის მეორე ნაპირზე. მდინარის მეორე ნაპირზე აქ ჩანს თასების ტუზი. ეს არის რაღაცნაირად აი სიხარულის ეიფორია, ბედნიერების შეგრძნება, ჰარმონიის შეგრძნება. ეს არის ემოციური ადამიანი, თქვენზეა საუბარი. მოკლედ ახალი ცხოვრება იწყება მომავალში, იწყება ყველაფერი კარგი. პარტნიორი, ურთიერთობა, თქვენ როგორც დედოფალი სიამოხვედით. დედოფალი რაღაც პედესტალზე შემდგარი, უფრო რაღაც სიმაღლეები. ახალი სიმაღლეები, ახალი წარმატებები, ახალი მიღწევები. ჩანს ორი პიროვნება, ორი მამაკაცი, ერთი ცოტა ასაკში, მეორე უფრო ახალგაზრდა. ერთი უკვე შემდგარი პიროვნება, მეორე კი ახალგაზრდა შეუმდგარი. აბა ვნახოთ ერთი, რომელს უფრო მეტი წარმატება აქვს. ვნახოთ. აი აქ კვერთხების რაინდი. აქ ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. ისეთ კვერთხების რაინდთან თქვენ გაქვთ ხოლმე ისეთი შელაპარაკება. კამათი. თითქოს უმტკიცებთ რაღაცას ერთმანეთს. შეიძლება ასეთი იყოს ვინმე თქვენს ცხოვრებაში. ეს რომელიც ცოტა უფრო ასაკშია. აბა მეორე ვნახოთ, უფრო პატარა ასაკის ბიჭი ვინ არის. და როგორი ურთიერთობა გაქვთ მასთან. პატარა ასაკის ბიჭთან. პატარა ასაკის ბიჭი თქვენ ცხოვრებაში არის როგორც თქვენი ბედნიერება. პატარა ასაკის ბიჭი შემთხვევით თქვენ შვილზე ხომ არ არის საუბარი, ვაჟზე. თუ ვაჟი არ ყავთ, მაშინ ეს არის ახლად გაცნობილი ადამიანი. მაშინ ესეა. ორი მნიშვნელობით შეიძლება წავიკითხოთ ეს ინფორმაცია. ოცდაათი დღის განმავლობაში როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას? ნახოთ. 30 დღის განმავლობაში თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ორაკული და ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას, თქვენს ნათელ მოვლენებს და სიტუაციებს 30 დღის განმავლობაში. ათიანის თასები ამოვიდა. 30 დღის განმავლობაში შემოკარგებო ამოვიდა ორი უბწყინვალესი არგანი. ერთი, მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ ფინანსურად რაღაცას ელოდებით, ფინანსურ სიკეთეს. ეს იქნება. მაგრამ არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ ელოდებით. 30 დღის განმავლობაში იქნება. ანდა შეიძლება ცოტა გადაცდეს. აი ეს მოლოდინი გაქვთ, რაღაცა ფინანსური კარგი მოლოდინი. ეს ოჯახური ბედნიერება. ვიღაცა დაოჯახდება. ვინც არის დაოჯახებული, მათ ოჯახებში იქნება ბედნიერება და წარმატება. შეიძლება იყოს ახალი ადამიანის გაჩენა, მოვლენა ქვეყანაზე. ბავშვის დაბადება. აი ეს არის ოჯახური სიხარული, ოჯახური ბედნიერება.
წლის ბოლომდე, მოკლედ, ორი მნიშვნელობით შეიძლება წავიკითხოთ ეს არგანები. ერთი მხრივ დიდი ბედნიერება, ფინანსური და კარიერული და მეორე მნიშვნელობა ოჯახური. გამრავლება, ბავშვის გაჩენა, სიმრავლე ოჯახში. ნახოთ კიდევ 30 დღის განმავლობაში როგორ ხედავთ თქვენ სიტუაციას, თქვენ სიხარულებს. რაც ძალიან სამართლიანად მოხდება. თითქოს დრო არის უკვე, რომ სამართლიანად მოხდეს. აქ ამოვიდა მერვე არკანი. აი სამყაროდან, სამყარო დაუშვა, სამყარო დაუშვა, ეს როგორც საჩუქარი თქვენთვის, როგორც აი ბონუსი, აი ისე. ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი. დაცვა, პლანეტების დაცვა და როგორც მონეტების დედოფალი. ფინანსური კეთილდღეობა, ფინანსური გამართლება, მაგრამ გაფრთხილება უნდა მიიღოთ აქვე ჩემგან, ტაროსგან, რომ უნდა იყოს ქველმოქმედი აუცილებლად. ეს ქალბატონი მხოლოდ არის მომხვეჭელი, აგროვებს. რაც უფრო მეტი აქვს ფინანსები, მით უფრო მეტი უნდა ფული. ამიტომ აუცილებლად უნდა იყოს გამცემიც, ქველმოქმედი. რომ სამყარო ეს უკან არ წაიღოს, გესმით, აი ეს თქვენი ეს შემოსავალი. ყოველი ცენტის მიღებისას მადლობა უნდა წარმოთქვათ სამყაროს მიმართ. მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. მადლობთ ღმერთო ამ შეწევნისთვის. მადლობთ ღმერთო. ნახოთ თქვენი სიკეთეები. დიდი ცვლილებების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში, დიდი ცვლილებები. კი ბატონო, თქვენი ცხოვრებიდან გამსვლელი გავა, რომელიც აი ძალიან გაწუხებდათ აქამდე, ძალიან განერვიულებდათ, შეიძლება ეს იყოს ადამიანი, ან შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ ადამიანმა, კონკრეტულმა ადამიანმა. მიმდინარე 30 დღის განმავლობაში ეს ყველაფერი დასტაბილურდება. რაც შეეხება სასიყვარულო თემას. სასიყვარულო თემა უნდა აკონტროლოთ. შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ მიჯაჭვულობაში, სასიყვარულო მიჯაჭვულობაში. მე-20 არკანიც ამოვიდა, კონკრეტული პიროვნება მართალია დაანებებ თავს, მაგრამ გაკვირდება თითქოს არ უნდა თქვენგან გასვლა. ამოვიდა მე-10 არკანიც. მე-10 არკანი, ეს არის 10-იანის მონეტები. ამას შეხედეთ, მონეტები 10-იანის. ეს არის ძალიან დიდი წარმატება. 30 დღის განმავლობაში დიდი წარმატება მოდის თქვენკენ. ეს შეიძლება იყოს უძრავი ქონების ყიდვა, ეს შეიძლება იყოს ახალი სამსახური, ეს შეიძლება იყოს ევროპაში გამგზავრება სამუშაოდ ან სასწავლებლად. ეს შეიძლება იყოს ახალ ურთიერთობასთან დაკავშირებით და დაოჯახებასთან დაკავშირებით. მოკლედ, რასაც თქვენ ელოდებით, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, აი ეს არის, ეს არგანია. გამართლება 30 დღის განმავლობაში, უმაღლეს დონეზე გამართლება. ეხლა ჩვენ ვნახოთ ორაკული რა სიტყვის და ასეთნაირად დავასრულოთ. ესე იგი, რაზევშლით საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა თქვენს ბედნიერ დღეებზე, რომელიც მოდის თქვენკენ. ბედნიერი დღეები, რომელიც გიახლოვდებათ. კი ბატონო, აქ თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი. ორაკულში ასეთნაირად ჩანს ეს. აგრეთვე სიყვარულთან დაკავშირებით. სიყვარულთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად მიჯაჭვულობა გაქვთ თქვენ ამ პიროვნებასთან და ეს გაირკვევა მალე. უნდა გადაიხედოს ეს ურთიერთობა აუცილებლად. და რაც შეეხება ამას, აი ეს აღშეგეშინდეთ, ესეთი ნახატია. მოკლედ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი და სცენარისტი, სხვადასხვაგვარად საკმაოდ ჭკვიანიც. აი კვერთხების დედოფალი ამოხედეთ. კვერთხების დედოფალი არის საკმაოდ ჭკვიანი ქალი, რომელიც ძალიან ჭკვიანურად მართავს და გონივრულად მართავს თავის ცხოვრებას. არაფერს არ შეგეშინდეთ, არაფერზე არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. და ვნახოთ კიდევ ერთი სამი არკანიც ამოვიღოთ. სამი არკანიც ამოვიღოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. საბოლოოდ, რას გეუბნებათ,
რას გეუნებათ და რას გაფრთხილებთ. რაღაცა სუსტი წერტილი გაქვთ თქვენ. არ ვიცი მე ეს რა არის. შაკი კი. შეიძლება რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა იყოს, რომელიც არის ერთგვარად სუსტი თქვენთვის. შეიძლება გული, შეიძლება ემოციები. თქვენ ტყუპები, აი რაღაცნაირად შეიძლება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ ხართ დაბადებული, ან თქვენში არის რაღაც ესეთი გაორება, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ რაღაცა მომენტში, როგორ მოიქცეთ, გიჭირთ რაღაცა გადაწყვეტილების მიღება. აგრეთვე შიშები უნდა გაუშვათ თქვენგან, იმიტომ რომ საშიში არაფერი არ არის, ყველაფერი ძალიან კარგად ამოვიდა, ყველაფერი გელოდებათ, დიდი წარმატება, დიდი კარგი მომავალი. და აქაც მიყურებს აი ეს გაბწყინებული ადამიანი. თქვენ გეძლევათ ძალიან ისეთი კარგი შანსი და სამყაროდან სიბრძნე, რომ გადადგათ უფრო ჭკვიანური ნაბიჯები. სხვა იგივე გზაზე დამარცხდებოდა, მაგრამ თქვენ ამას ძალიან მსუბუქად და ძალიან გონივრულად გაართმევთ თავს. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ გზაზე მიდიხართ. ეს არის თქვენი გზა, რომელზედაც კარგად გრძნობთ თავს. აი ამით უნდა მიხვდეთ, როცა არჩეულ გზაზე კარგად და კომფორტულად გრძნობთ თავს, ეს არის თქვენი კუთვნილი გზა. თუ ბევრი განსაცდელებია, თუ ბევრი სანერვიულოა და გიჭირთ რაღაცა ბევრი ბარიერის გამო წინსვლა, ეს არ არის თქვენი გზა და უნდა შეიცვალოთ კურსი. კიდევ და კიდევ გეუბნებით, გზა, რომელიც არ გაწვალებთ და არის ჰარმონიაში თქვენთან მიმართებაში, სამსახური, პარტნიორი, ჯანმრთელობაც კარგად მოყვებათ და ასე შემდეგ, ეს არის თქვენი გზა. აი ამისით თქმა მინდოდა თქვენთვის. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ და ასეთნაირად, აი ასეთ ფორმატში მოხდება გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.